ხალხით შენავირჩიეთ ნამდვილად არის სიმართლის გზა აქ დღეს თქვენ ის ადამიანები რომელთაც ნამდვილად აღელვებთ საქართველოს მომავალი აქ დღეს საქართველოს ღირსებისათვის თავისუფლებისათვის დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი ხალხი დგას დღევანდელი ხელისუფლება აბაშიძე კარასინის ფორმატი არის სრულიად უნიათო და არაფრის მომცემი ჩვენ ნახეთ რომ ამ ფორმატმა ვერ გააუმჯობესა ვერც ეკონომიკური ვერც სავაჭრო ურთიერთობები ეს ფორმატი არის არაფრის მომცემი ჩვენ ნახეთ რომ კიდევ უფრო გაძლიერდა სამხედრო აგრესია ჩვენს მიმართ ჩვენ ნახეთ ასეულობით ჰექტარი დაკარგული მიწა ჩვენ ნახეთ ათობით გადაწებული ღირსება წართმეული ქართველი რომელიც წინაპრების საფლავებზე ვერ მიდის ვერ მიდის იმიტომ რომ ტერიტორია ჩვენი ტერიტორია ტერიტორია რომელიც მამა ბაბამ შემოგვინარჩუნა დღემდე წინაპრებმა შემოგვინარჩუნეს ოკუპირებულია ანექსირებულია ამიტომ ყველამ ერთად დღეს უნდა ჩავწიდოთ ხელი და გავერთიანდეთ ერთად გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ საქართველოს